TikTok-ი. მეგობრებო, ახლა გუშინ ის ლიტან TikTok-ზე ვარ. მოკლედ TikTokერი გავხდი რა, ინფლუენსერი გავხდი TikTok-ზე. ერთი ვიდეო ატვირთე და პირ და პირ 545 ნახვა დავაჯახე. ხალხო, ეს რა გეშველება? მე არ მიყვარს. საერთოდ აღარაფერი აღარ მიყვარს იმის მერე, რაც TikTok-ზე კიდევ ერთხელ ჩავიხედე, შევიჭი და ადამიანებო ადამიანებო, დარჩენილ ხართ მანდ სადმე? კიდე ხართ ადამიანებისადმე? ჰე? ესე იგი მ შებანდურა 39 1000 ნახვა და לייკი აქვს სიصولელაები მიდის და მ ვერ ვერ ხვდები როგორ როგორა გითხრათ მაგრამ თქვენს კარგად იცით მე მგონი ეხლა რატუნა მოაზრონე ადამიანს ჩემი საუბარი თვითონაც კარგად იცის მე რომ არ დავარიგო ჯკა უბრალოდ მე ეხლა ეხლა ეძებს სიტყვებს იმ ადამიანებისთვის ვინც უკვე დალევდა თუმცა მართმას შესაძლებლობა უკვე ჩემი სიტყვებიც ვერ გადაarctens. უბრალოდ მე კიდევ ერთხელ მინა გავაშერო, რა ვინც გაიგებს, გაიგებს, ვინც ვერ გაიგებს, გაიგებს. ვინც ვერ გაიგებს, ვერ გაიგებს. ჩინელებს აქვთ გამომგონილი პლატფორმა TikTok-ი, რომལებით არის პირდაპირ გამისრული ადამიანის დაсаჩლონგებლად, გამომგონილი მის რაოდენობა, ანუ მისი მოხმარების რაოდენობა ჩინეთში თავად თავიანთი საზოგადოებებისთვის, თავიანთი ბავშვებისთვის შეზღუდული არის 20 წუთზე. 20 წუთზე მეtz ბავშვებს TikToks არ აყურებინებენ, იმიტომ რომ პრინციპში მათი ეს პლატფორმა ისე არის გამაგებიული, რომ თუ კი ბავში 20 წუთზე მეtz უყურებს, ის თავისთავად ითიშება. მოკლედ ersi cituit bavshishchis 20 tsutsse meti tiktokis gamoqeneba akrzalulia chinetshe magram ekhla ra khteba evropisa da gare an chinis gare kveqnebis tis es platforma vashche qidiat chineles rogor gamoiqneneb da ras gamoiqnenen matvis pirikit upro sasurvelia da upro tsarmatebuli ikneba is rom rats upro საზოგადოება ჩინელების қар და სხვა საზოგადოება დაჩრონდება და დადებილდება და დამონდება და ესე ტაშფანდურის დონეზე დავა ანუ ჯოკერების დონეზე დავა გამრთობების დონეზე დავა აა ახლა ხალხი ადგება და ხან ერთადგილს გამოაჩენს და ხან დახტუნაოს და ხან წინგიცო და ხან ასაკეთებს და რაც უფრო ეს საზოგადოებაში დამკვიდრდება მიტო უფრო ამოიწევს ჩინეთი, ხვდები? ანუ ინტელექტუალ დონეზე, აზროვნების დონეზე და ყველანაირ დონეზე, მეტნიუორკ დონეზეც ჩინეთი ამოიწევს, რა თქმა უნდა. ამისათვის მათ ძალიან კარგი პლატფორმა შექმნეს ადამიანების დასაჩქარებლად, რომელსაც ჰქვია TikTok. ხო? აა, ჩემი პირადი კიდევ ერთხელ ჩავიჭიתי TikTok-ზე, ანუ პირდად ასხეუბნებით და მივხვდი, რომ TikTok-ი პირდაპირ გადაამდები არის ადამიანის სულის დასაჩრუნებლად. ხომ გითხარით, ეხლა შეიძლება ზოგიერთი მაინფლუენსერობიც თვით გამოიყენოს, მაგრამ აი ეს ადამიანიც რომელიც ამას ინფლუენსერობისთვის იყენებს, პირდაპირ სიჩლუნგისკენ მიეხანება. მე ეს ჩავთვალე, იმიტომ რომ თვითონ ეს TikTokი ზოგიერთი ხარ რეკლამას აკეთებს ამ TikTok-ზე, ხო, მაგრამ ეხლა უყურეთ, დავაკვირდით სუფთა ქრისტიანული თვალსაზრისით ვაჭრობა რომელიც პრინციპში გადის TikTok-ზე, ანუ დაშვებულია და ხელს უწყობს ვაჭრობას, სიტინგიცეს იდებილეს და სიシスულელებს, უწყობს ხელს და მ მრავალათ სხვა საკითხს, რომელიც ადამიანს პრინციპში აი უდაბლეს დონეზია ყენებს რა, უჩლუნგეს დონეზია ყენებს და თქვენ ვერ ხვდებით, მაგრამ エストу კიდევ დიდი ხანი გაგრძელდა random-იმ წელსში ჩვენ გ უყოლება საზოგადოება რომელიც ვეღარ განასხვავებს გარეთ რო გავა და ტრაქშიშველი იქნება იმ საზოგადოებისგან რაც tencent-თან,tencentის მიუღებელია. ვერ განასყავებს, იმიტომ რომ მისთვის აი ამ სოციალურ სფეროში როგორც აغيზარდა და TikTok-ზე საათობით როაყურებინებენ ბავშვებს და საათობით ადებილებენ მის გონებას, ვერ განასყავებს რეალობას აი ამ TikTok-ისაგან. ვერ განასყავებს. იმ ისთვის წარმოუდგენელი იქნება გარეთ რო გავატრაქშიშველი, ანუ მოტენდიციან მოდებელი. საზოგადოება მას რატო შეხედავს ჯერat, ან თუ იქნება საერთოდ საζοგადოება მაშინ. თუ იქნება საერთოდ საζοგადოება, კიდევ შემოర్చენილი იმისათვის, რომ ამ ბავშვებს უთხრას რომ შეენე, ხორ გორ გამოტიკტოყდი. ხო? ხალხო, ეს არის ძალიან დიდი მანქანა, რომელიც პირდაპირ პირდაპირ ბოროტის შექმნილია. პირდაპირ მაგის შექმნილია და ჩვენს საპატრიარქოში პირველი რიქში რაც უნდა განიღილებოდეს ის კი არა ხელოვნური ინტელექტი რა ხელოვნური ინტელექტი ეს საკითხი უნდა განიღილებოდეს ხალხო ბავშვებს Guidebilen gwichlungeben პარლამენტში თუ არა თუ არა ხო გითხარით რომ მე საერთოდ მაგათ აღარ ველაპარაკები მეთქი სასულიერო პირებში ეს უნდა განიღილებოდეს ხალხო სასწრაფოსა იმით სიჩქარით შას წრაფოდ უნდა განიხილებოდეს რომ TikTok-ი აღარ იყოს დაშვებული ჩვენს ქვეყანაში. განსაკუთრებით 16 წლამდე. განსაკუთრებით ამ ხელ ახალხალખી გამოა ლევადა. იმ ბავშვებს რა სუზავს ხალხო წარმოიძინეთ. ბავშვებს ესე რომ დააჭერინებენ ხოლმე ხელში ამ TikTok-ზე და საზღარი არ აქვს მის გამოყენებას ეს არ შეიძლება ხალხო. მე არ მიკურსო მოსაუZrOნე ხალხი აღარ გყავს. მე არ მიკურსო ჩემს ვიდეოებს არ აქვს. მაგა ჩემს ვიდეოებს კი არა აZrOნე ხალხის რომელიც აZrOნებს სერიოზულ ვიდეოებს დებს, იმას რომ ბევრი ნახვა არ აქვს, აღარ მიკურსი, იმიტომ აღარ მიკურსო. ხალხი ვერ აZrOნებს, ვერ მოგყვება ელემენტარულად შინაარსის გამოტანა არის ის. ერთი ა-დან ბ-მდე რო სიტყვა სიტყვი ვერ გაიგო რა თქვი. გიყურებს დებილები და ესე იქ ხო დაჭყეტილი დებილივით. დააデილეს, დააデილეს, გვადებილებენ, ყალყ და არავინ ხმას არ იყებს. იჩი როგორები გავხდები? და აი პატრიარქი რო დევს და აზრუ არ არის არაფრის, ეგეთები გავხდებით ყველა მალე რა. დაგვდებენ ეგრე. اكيد გადმოგვატრიალებენ, გвихმარენ, გადაგვატრიალებენ, გвихმარენ და აი ეგრე წავა ჩვენი საზოგადოება და მე ვიძახოთ ძაცმაგრები ვართ ქართლები ვართ. ან შეიძლება. თუ ელაპარაკოთ ვიდეო დავფოსტე რა Facebook-ზე რა. კაცი რო ტინგიცებს და ამას აქვს 35000k ახვა. წარმოგიდგენიათ ხალხო რა დონეზე დავედით. განა ის რომ ლამაზია რო ცეკოს რაღაცა კარგი ილეთი შეასრულა და ამიტომ ხალხი ტას უკრავს. არა ხალხო, ტინგიცობს, ტინგიცობს ეს ადამიანი ამ ხელა კაცი და ვიღაცამ მომწერა, იცი რა, დაკიდება რა ქრისტიანული სიტყვა არისო, მაგქალებმა რა ჭუჭუები გამოიბიდო. ბიჭო, თქვენ თუ ატინგიცდით და თქვენს სახელზე ვერასრულებთ თქვენ მართლა ტინგიცებო სხვა რა დაგვშენია ჭუჭუები რომ უნდა გამოვიბათ, აბა სხვანაირად როგორ გამოვა ეგ? საკათოლო, საკათოლოს აბა, ვინ გადაარჩენს? თქვენ, თქვენ ტინგიცობა? აე, მამაკაცებო, ვინს კიდარ ჩენილ ხართ? რა, ცოტა გამოფხიზლით. თორე, ქალებსაც გამოებმავთ ჭუჭუები და წვერებიც ამოუواد როიწოდეთ. რა თქვენ საქმეს თუ არ შეასრულებთ. და თუ ესე TikTok-ზე გამო ერთად გილდებით რა. ან ეს ქალები დამდგარან და გადმოუყრია თავში შიშველი ადგილები. არ ვიცი ხალხო რა ხდება. გამაგებინეთ რა მენეჯმენტი. აპოკალიპსო. მეგობრებო. ისსバイც მითხარით, რომ ნუ ნერვიულობ თამარ გაანებე რა დაიქცეს ეს ქვეყანა და ბავშვი დაიკიდა რა დაიკიდა თამარ რა დაიკიდა რამდესეუბნები ჩემთან შეიძლება რა გინდა შვილო წადი იცხოვრე შენი ცხოვრება აგერ ყველაფერი გაკ აგერ შენ არაფერი არ გაკია შეგვიძლია იარო სადაც გინאי გაერთო რა ვიცი 1000 გვარი რა ყველაფერი შემიძლია გავაკეთო მაგრამ ავდგავარ მე და ნერვიულობ აუ საქართველოს რა ეშველება რა ეშველება და რაც უნდა ის ეშველოს რა რა ჩემი საქმე რა ეშველება რა მართ აი რამდენიჯერ ვუთხარი ჩემს უნდა ვცე მო ერთხელ ჩემი თავი რომ გაანები ამ საქართველოს თავი რა დაიკიდე ეს საქართველოს რა დაიკიდე ამ საქართველოს აღარაფერი არ ეშველება მორჩა გა პუსტიაკი. ოღარ გა ყველა ყველა დაგვიჩლუნდეს ყველა დაგვიდებილეს რა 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 სულიშკეთება რა ქართული სულიშკეთება არის ქართული სულიშკეთება ველი გადასული ვაჭარია ან ტინგიცა ან შიშარა ის არის მეცნიერი сахарოზის და irtxasavit ვერ გამოდის ხმა ვერა მოუღია რა შე მორჩა ესავარ ჩვენ მერ რთამ რა უნდა გადაარჩინო შენ ვერაფერს ვერ გადაარჩენ არა ვერ გადაარჩენ შანსი არ აგაქ ხალხი აღარ არის შო მორჩა მორჩა ფინიტო შო შეიგნე აქ აქ ჰო აი ხო ვინც აქ ხართ და მისმენთ რა ყველას მადლობას გიხდით ჩემი გულით კი ვიდით ხართ ახლა თქვენ რა ਤੇ ისა ჩემი ყველაზე დიდი გულით კი ვიდოდეთ რომ საქართველოს აღარა გვაქ რა საქართველოსი ქართველი აღარ დარჩა მოაშრონე ქართველი აღარ დარჩა ხალხო აღარ დარჩა საქართველოსში აღარ დარჩა ყველა დასულია საცხوارקרეთ საქართველოსში დარჩნენ ესე იგი ფარისევლების დონიზე დასული ქრისტიანები ფარისევლობა ხო იყით რაც არის გენო თავი გونية მაგარი და მართალი და ქრისტიანი და ამ დროს არ ახარ რა. ციგნობრები რომლებიც თავი გვიან იგონია და სხვასასწავლიან ჩკугаს როა ესე უნდა ქნა ესე უნდა ქნა ესე უნდა ქნა და თუ შენ ესე არ იზავ ბანცი ხარ ან არიცი არცა გიკითხავს ციგნი არცა გიკითხავს შვილო შენ ხო აი ესეთი ციგნობრები რომლებიც ვაბშე არიცნობენ სამყაროსეულ სიბრძნეს და ციგნების დონეზი არიან და მარტო ციგნების ამ ციტატები მოყავთ ციგნების ციგნებით ლაპარაკობენა თავში თავით კი არ ლაპარაკობენ აიქ ის წაიკითხეს იმ ციტატას იtcpიან იქ წაიკითხეს იმ ციტატას იtcpიან იმის ციტატას იმის გაიმეორებენ იმის ციტატას იმის გაიმეორებენ თვითონ ციგნო ციბრო ციგნოვრების ხوارამი კი არ არის თავში რო არა აგვთ და სხვისი სიტყვებით რო ლაპარაკობენ სულ იმიტომ რომ ისწავლეს იმათმა წაიკითხეს იმდენ წაიკითხეს რომ იგゼპირა დაიმახსოვრეს ეს ხალხი დარჩა საქართველოსი, ტინგიც ხალხი დარჩა, რა თქმა უნდა, მსخيობებს არ ვაღენებს შეურაცხყოფას ისინი, კიდევ ყველაზე, ყველაზე მოაზრონე ხალხი ჯერ კიდევ ალბათ მსخيობები არიან ამ ქვეყანაში. ალბათ მე მე ერთადერთი ეგ დავასკვენი მე მგონი. პარლამენტში მარიონეტები არიან, ხო, ეკლესიაში კი ვიცით, ვინც არიან, ფარისეა და სადוקეულები არიან. აა 탈מותიში იუდეველები არიან, უფრო ქრისტეს ახელით რა, მორგებული აქვთ ქრისტე. ყავთ ქრისტეს ახელი და მმ ტმე. ჩემნაირი გიჟები რომ დადგნენ და ყვირიან და რაღაცი შეცლოوند. კიდე რაღაცი განადრჩენaud და რაღაცი დააჭის. მაგები არიან ძირითადად ჭხიბავები, მაგები сег категория, 5 категорий есть, во? тквит фарисеевლები, מצიגრობნები, магები, ვაჭრები და ცოტა უძნობ მოაზრონე ხალხი, ვინც თავს ისურელებს, סალוסები, ალბათ რა, ესე. ариш ки ხალхи ღირსი უкетეს ის? ღმერთმა გადაგצვიდოს რა თემო, აღარ ვიცი უკვე რა. მე TikTok-ზე რაც ვנახე ფრა მალაპარაკებს ვილო, ზாதி შენ იცხოვრე, იცხოვრე. ორი წलीस წინ ჩავიხედე TikTok-ში კიდე და გული კინაღამ გამისკდა. მერკეს რა არის? ეს რა პლატფორმა არის? ეს პიერი და აი ეს დორბლი გადმომივიდა ხალხი TikTok-ში რომ 2 საათი გავიდა და ეს პი დორბ გადმოსული ვიყავ ვიჯექი ესე. გეუბნები და მერკეს რა? ეს ხალხს რომ აデბილებს აი ხლა კიდე ჩავიხედე და ეხლა უკვე დადებილებული ხალხი ვახი. ყველა იქ ვინც ტინგიჩობს და დაშpannt უბავს. ორი წელიწადზე დამწყვამოზე საუბარი, მაინც არაფერი შეიცვალა. ხალხს აინტერესებს აღიარება, ეს არის საიდან მომდიდარებს ეს პრობლემები. აღიარების გამო, იმიტომ რომ ბავშვობაში არ აღიარეს და ეხლა უნდა რომ საზოგადებებამ აღიაროს და იტინგიოს და ყველაფერს ყველაფერს იზავს, ან თავს გაკიდის, იმიტომ რომ აღიარება მოიპოვოს, ლაიქები მოიპოვოს. აა სულ ერთია, რა ის უნიტაზე დაჯდება, გადაიიღებს და შენ განახებს, რომ შენ ლაიქი დაუწერო. აი მაგასაც იზავს, მაგასაც იკადრებს. აა და მალე არ გამიკვირდება, რომ უკვე მ თავისი საძინებლის ოთახები გადაიღონ და მე ის ლოგინში ლოგინში რაც ხდება, ის დადონ და იმაზე лайკები დაუწერონ. მალე ეგეც მოვა ეგ დროც. და აა მე მე მართალი გითხრათ, მე აღარ ვი lapar-ებ რა ალბათ რა. ვიღარ ვიswitchTo თორე რა აა, კაი. ყולם, მეგობრებო, ვისაც ჩემთან საუბარი გსურთ, მოდი, ლაივში შევიკრიბოთ ხოლმე ერთად რა. მე გავაკეთებ აქ შეხვედრებს, ჩემ ჩემს ეზოში დიდი ეზო მაქვს,}^{+\text{კარგად არის მოწყობილი, ყოველ ფერი საუკეთესო და არის მე დავაანონსებ ხოლმე შეკრებას. ვისაც სურვილი გაქვთ უფასო იქნება შეკრება და ვისეთ სრულ იქ აქ მოხალთ თქვენს თქვენს აზრს ისпит მე ჩემს აზრს ისпит ვისაუბrot რაც გინა ისვკნათ აა საუბრის თალსაჟიში და აა აი მე ვფიქრობ დიქო ყველა ჩენი თავი უნდა გადავარჩინოთ ის დრო არა საქართველოს ਵღარ ਵღარ შანსი არის. სხვა მევენახია მოსული უკვე. ეხლა დღეს მithრეს რომ მე ერთი მეგობარი მყავს, ვინც ਇਸეთ ადგილზე მუშაობს, რომ ხალხთან შეხება აქვს, რა და თამარო იუდეველებეთ გაიშო ახაურო ბაო. მოდიანო ესე იგი ფულიანი, ფულიანი ებრაელებიオ და ჭკუა زي არარიან იმ ხალხთან ხებს ხარჯავენო და რო ვკითხე, რა სა�ქმეთებთო რა? საქმეზე ვართო, ჩამოსულიო, უკვე ორი წელი საქმეზე დადიან. იუდეველები მოდიან ხალხო. შეისყიდეს საქართველოს ჩვენ აღარ ვართ აღარ ვართ ჩვენ აღარ ვართ გაიგეთ ეს გაიგეთ ეს იუდეველებო მთელი გერმანია რა უქმნეს გერმანიას ნახეთ მაშინ როცა ჰიტლერმა მთელი ეგ ეგ ხალხი შე გაჭყვიტა რა ვიღაცა იყვის, ჰოლოკაუსი მოუწღო. ძალიან კარგად თუ მოუწღო მაგად, რა თუ ეხა ვიღაც არ გამომიხდეს და არ მითხნეს შე არაჰუმანურო. სამხარო ყვილად არაფერს არაკიტებს, რასაც იმსახურებს, ვინც რასაც იმსახურებს, ის მოსთის. და თუ ჰოლოკაუსი მოუწღეს იმას. იუდეველებს, ჰოლო ჰოლო გაцვეტა რომ მოუწეს რა. ღმერთის გაფთხილება იყო მაგათ მიმართ. ჩვენს გაფთხილებს ღმერთი. ჩვენს გაფთხილებს ღმერთი. და მალე ნახეთ ომი რო დაიწყება. იმიტომ კი არა რომ ვიღაცა დაგუწებს ომს, ღმერთი გამაგვიგiddedს ერთ ბომბას რა და გაგვაფთხილებს, გაფთხილების იქნება ეს, როიცოდეთ. გამოფხიზდება და დაცდა ფუწochondება, მერე ვინც კი ქართველი დარჩენდა, ჯერ კიდევ რაღაც სადღაც იქ ერთინ ერთი წვეთი სიცხშე თუ აქვს საქართველოს, საქართველოს ის ცოტა გამფხიზლდება, დაიწყებს შეტოკდება. აა ხალხო, ვიცით ინტერესი გაქვთ, მე მაქვს გეგმები, როგორ უნდა გადავარჩინოთ საქართველო რა. თუ ინტერესი გაქვთ, დამეკავშირდით, მე ამას პირადში გეტყვით, მამაღლა ამას სოციალურ નેტსერში არ ვიტყვი. მე ვიღაც ვიღაცებს უთხარი მაგრამ მე მათ მასე შემოხედეს პატარა გოგოars უნელი ვარ მე რა უნდა გავაკეთო მაგრამ მე გეტყვით რა მე მაქვს არა ჩვეულებრივი საქართველოს გადაშენის გეგმა. თუ ვინმეს რამე ქсурთ, მოდით piracy დამიკავშვით, რა. მე ზუსტად მეცოდინება, იქ თქვენ აგენტი ხართ თუ მართლა გაინტერესებთ საქართველო. ამას შეგამჩნევთ მე და მეცოდინება, როცა დაგინახავთ პირი спиნი. თქვენ საწყლებო, ვისაც გონიათ, რომ რამის გააკეთებთ, ხო? ვერაფერს ვერ გააკეთებთ. საქართველო უკვე უკვე არის განადგურებული. გეგმა კი არა. გეგმა კი არ მაქვს. მე მომაწოდეს ეს რა უნდა მოხდეს საქართველოსში რომ გადადჩა საქართველო. მაგრამ მე მარტო მე ამას ვერ გავაკეთებ, მეგობრებო რა. თქვენ შეგიძლიათ მოიქდეთ, თუ ბარათები დარჩენილხართ, გააქტიურდები, თუ არადა იქნებით ეგრ წგნერებით. წავედი.